მადი არომ დღეს უკვე ოფიციალურად გააფორმა ქართული ოჯახები რუსები და კრემლის გამართული ეს საზოგადოება მიცის მაგრამ ცალსახად ახლა დღეს ისინი ოფიციალურად არიან რუსები კრემლის ხელისუფლება ძალიან ხელში აქვს ჩაგდებული საქართველოს და ევროპის I am ხალხის წინაშე, აი ხალხის წინაშე, რომელიც ახლა დგას ქუჩაში და რომელიც ახლა აი ახლა ამ წუთებში კიდევ ერთხელ გაუ